Გამოკლომების სერიები და ხმაური სამთავრობო უწყებებთან, რომელი შენობის პიკეტირებას გეგმავენ აქტივისტები. არჩილ თალაკვაძის ტყუილები, რატომ ალავს პარლამენტის თავმჯდომარე იტალიაში ვოიაჟს. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი სამზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. საქართველოს რეგიონები მასშტაბურმა პროცესმა მოიცვა. ყველა დიდ ქალაქში აქციები და შეტაკებებია. ეს არის კადრები, რომელსაც ფოთიდან ამ წუთებში ვიღებთ, სადაც სამოქალაქო აქტივისტებისა და ოპოზიციის მცდელობას დაებოქრომებინათ ოცნების დეპუტატის ოფისი პოლიციასთან დაპირისპირება მოყვა. რამდენიმე წუთში ვიდეო მასალა მთელი საქართველოდან, სადაც ათასობით სამართალდამცველია მობილიზებული და აქციის მონაწილეების შეჩერებას ცდილობენ. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური პოლიციის ალყაშია ლილუაშვილის უწყებასთან დაცვა გააძლიერეს ამ წუთებში სახელმწიფო შენობასთან მოძრაობა გაბედეს წევრები სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული ორგანიზაციების წარმომადგენლები იკრიბებიან თამთა დოლენჯაშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში თამთა გისმენთ ქეთი ამ წუთებში როგორც ხედავთ უსაფრთხოების სამსახური არის პიკეტირებული იქიდან გამომდინარე რომ აქ ახალგაზრდებმა გადაწყვიტეს რომ საპროტესტო აქცია გაეკეთებინათ უსაფრთხოების სამსახურის წინ და მოეთხოვათ კონკრეტულად მიზეზით ურის გამოიჭერდნენ მათ მეგობრებს ამ პიკეტირების უფლებას საპატრულო ეკიპაჟი მათ არ აძლევენ ახლა სწორედ მათ შორის ხდება შელაპარაკება და ამ ადამიანებს არ აძლევენ იმის საშუალებას რომ საპროტესტო აქცია სწორედ სუსის წინ როგორც ხედავთ პოლიცია ფიზიკურად არ გვაძლევს იმის საშუალებას რომ პროტესტი გამოვხატოთ პირველ რიგში სუსის წინააღმდეგ სუსი ეს არის ორგანო რომელიც გადაიქცა ჩვენს ქვეყანაში საუბედუროდ უკაცრავად სუსი გადაქცეული არის პოლიტიკურ ოპონენტებზე დევნის და შეგიწროების ორგანოდ რომელიც ბიძინა ივანიშვილის ინტერესებს გადააყოლებს ყველაფერს ჩვენი მიზანი არის ის რომ ბატონ გრიგოლს რომელიც არის უფროსი სუსის გავაგონოთ ჩვენი ხმა ჩამობრძანდეს და გაგვცეს კითხვებზე პასუხი. რატომ დაიჭირა გუშინ და გუშინ წინ ჩვენი თანატოლები და ჩვენი ერთი წუთი მივზავდი რატომ გვეჭიკავები? ერთი წუთი ჩვენ მშვიდობიანი პროტესტი გვაქვს. ნუ გვიზღუდავ ძალიან. ეს არის ჩვენი პროტესტი არის კანონიერი რა. აი ასეთ მდგომარეობაში, როდესაც პროტესტის საშუალებას არ გაძლევენ ამ ქვეყანაში. ეს არის კანონიერი პროტესტი. ის რასაც ეს ორგანო ჩვენ გვიკეთებს, ეს პროტესტი არის მინიმუმი რაც შეიძლება დიბადლობა. იმიტომ რომ ვაჟა გაფრინდაშვილის ამბავი გვიტოდა გადაპროტესტებინა და სიმართლისთვის ბიჭარე ის უფლებას მაგამისთვის იმისთვის რომ ვიდგა და მოუთხოვთ ვაჟა ეკიმი რომელიც მართლა გმირი არის ის უნდა იჯდეს იზოლატორში და ესენი თანამდებობებზე ესენი უნდა იჯდნენ თანამდებობებზე არჩევნების შეტარებას თავის საქმეს მიხედოთ სუსი დღეს ატარებს არჩევნებს საკუთარ ახალგაზრდებს ვერ ელაპარაკება ლილუაშვილი და ერთი წუთი იქნება კამერას აი როგორც ხედავ ფაქტიურად შეუძლებელია აქ მუშაობა იმიტომ რომ საპოლიციო ძალა აქ გაძლიერდა უსაფრთხოების სამსახურის პიკეტირება უნდათ ახალგაზრდებს იმისათვის რომ სწორედ უსაფრთხოების სამსახურის მაღალ ჩინოსნებისგან მოეთხოვათ პასუხი თუ რატომ მიჭერდნენ ბოლო დღეებში მათ ახლობლებს უცნობია რამდენი ხნის განმავლობაში გაგრძელდება პიკეტირება რეალურად საპოლიციო ძალები ახალგაზრდებს მოძრაობა გაბედეს ამის საშუალებას როგორც ახლა თქვენ კადრში ხედავთ ძალის გამოყენების საშუალებით არ აძლევენ მას ასე თქვენ კადრში ხედავთ რა ხდება ამ წუთებში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შენობასთან აქ მობილიზებული არიან სამართალდამცველები პრაქტიკულად შენობა მთლიანად პოლიციის ალყაშია სამოქალაქო აქტივისტები მოძრაობა გაბედეს წევრები სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული ორგანიზაციების წარმომადგენლები ცდილობენ გამოხატონ პროტესტი ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით თუმცა სამართალდამცველები ამის საშუალებას არ აძლევენ აი ფაქტიურად მოდი სიტყვიერი დაპირისპირება ხდება ახლა სწორედ სამართალდამცველებსა და ამ საპროტესტო აქციის მონაწილეებს შორის ეს არის მოძრაობა გაბედე რომელიც დაფუძნდა რამდენიმე დღის წინ
სწორედ იმის გამო, რაც ახლა ხდება ქვეყანაში, ეს არის ოპოზიციური პარტიების ახალგაზრდული ფრთების წარმომადგენლების მიერ დაკომპლექტებული მოძრაობა, რომელიც სწორედ აპროტესტებს ქვეყანაში. თავისუფლებას გითხარით შეიძლება. რატო უკრძალავთ ამ ადამიანებს რატო უკრძალავთ ამ ადამიანებს გამოხატვის თქვენი თანამშრომლები რო განან ესე არის ბლოკება კარები? ეხლა ღია, ხო? უკრძალავთ ამ ადამიანებს გამოხატვის სუს 4 შესასვლელი აქვს ამის გარდა და რა გახდა საჭირო ასეთი მაღალი მობილიზება. მე დაგიძახე. რატო დამიძახოთ? მე მოვედი ახლა. ტელეფონზე საუბრობ და იმიტომ. ტელეფონზე საუბრობ. როგორ უკრძალავთ ადამიანებს გამოხატვის აუცილებლად მოგცემ კომენტარს, უკვე მასაუბრე ტელეფონზე. ხან არ საუბრობდით ტელეფონზე, სანამ კითხვას დაგისვამდით და ეხლა მოვიდეთ საუბარი. დაპირისპირება ხდებათ, ეცი ხა გაჩვენებთ. არამოდი არ გაგვიზიანებია. ქანალდი დავადე მანქანას, წარწერა ბანერი და აი ხო პირდაპირ დავალება აქ იმისადა. ამათანაც აქ პირდაპირ დავალება იმისა რომ დაიჭირო ჩვენი თანამებრძოლები. ხედავთ რამდენი უნდა ამ ქვეყანაში და რამდენი დღეა ცდილობენ რომ ახალგაზრდები დაიჭერონ მასობრივად დევნიან არ გვაშინებენ რატო ცდილობენ არ გვადაპირი დაშინება მიდის აბა რა საშუალება თავის საქმეს ნორმალურად და ჩვენ გვიჭერთ. ეს არის მშვიდობიანი პროტესტი. მოვედით, ვცდილობთ რომ მშვიდობიანი პროტესტი გამოვხატოთ. ესენი მოვიდნენ, მოგვარდნენ, გადავყარეს გზიდან. ვცდილობენ ჩვენ თანამებრძოლის დაჭერას, ისევე როგორც გუშინ დაიჭირეს და ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფო უსაფრთხოებაზე ზრუნავდნენ, ბიძინაიაშვილის პირად დაცვად იქცნენ და პირდაპირ ასრულებენ ივანიშვილის დავალებას დაიჭირონ ახალგაზრდებს. ერთი ადამიანი დაიჭირეს, როგორც დავინახეთ ჩვენ და არ ვიცით, ვერ დავინახეთ ეს იცით რომ გადაიყვანეს, იმიტომ რომ ჩვენი მეგობარიც მიყავდათ უცბად და აქედან გამომდინარე პირდაპირ დაშინება მიდის. რატო თქვენი არ ვიცით ჩვენ. რისთვის არ ვიცი უბრალოდ ეშინია თქვენი რატო ანუ ეშინე ბიძინა ივანიშვილს პირდაპირ ეშინია ჩვენი ახალგაზრდების შიში აქვს და ზოგი კომოზე ისვენებს, ზოგი სადადის და აქედან გამომდინარე ჩვენ ახალგაზრდები ჩვენი პროტესტის გამოხატვის თავისუფლება ხო უნდა გქონდეს. არ გვაძლევენ ამის თავისუფლებას და ხედავთ ხო რაც არის სამართალდაცვები გვაკავებენ და აკავებენ ჩვენ თანამებრძოლებს ყველას. კიდევ ერთხელ ნახეთ რომ ბიძინა ივანიშვილი არის შეშინებული. კიდევ ერთხელ ნახეთ რომ როგორ არის დამონებული პოლიცია ბიძინა ივანიშვილის მიერ იმის ნაცვლად რომ ახალგაზრდებს დაგვიდგეს გვერდში რომ ჩვენი ქვეყანა არის ურთულეს მდგომარეობაში და ამ ურთულეს მდგომარეობაში შეიყვანა ბიძინა ივანიშვილმა და მისმა გუნდმა ამის ნაცვლად ისინი გასცემენ უკანონო დავალებას და აიძულებენ მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ პოლიციელებს დარწმუნებული ვარ რომ სისხლის ფასად უჩნდება თითოეული დღე რომ დაგვიწონ ჩვენ მაგრამ სამწუხაროდ ბიძინა ივანიშვილმა მოახერხა ის რომ აი ეს პოლიციელები დღეს გახდა ჩვენი დასაცავი იმიტომ რომ მათ უკვე აღარ აქვს აღარანაირი უფლება რომ დაგვიცან ჩვენ პირიქით ჩვენი მეგობარი ჩვენ ვიცავთ მეგობარი არაფრის გამო კამერები ხო იყავით აქ ხო იღებდით არაფრის გამო ეს ადამიანები ემსახურებიან ბიძინა ივანიშვილს და სუსი გადაქცეულია ივანიშვილის პირად დაცვად. გარდა იმისა, იმის მაგივრად რომ დაიცვა საქართველოს მოქალაქეები, რომ ვაჟა გაფრინდაშვილის ნაირი გმირი ადამიანები აღარ მოგვპარონ ჩვენივე ტერიტორიიდან, დაკავებულია პოლიტიკური რეპრესიებით. ატარებს არჩევნებს, ახალგაზრდებს მოსმენებს და ყველა უკანონობას ქართველი ხალხის წინააღმდეგ და არა რუსეთის წინააღმდეგ და სხვა უმიზეზოდ არაფრის გამო ჩვენ როგორ ჩვენ ვაპროტესტებთ ეხლა ამ ყველაფერს ისე აპროტესტებთ და ისიც და ჩუმად მოტეხეს პოლიციელებმა პირდაპირ მნიშვნელობით პოლიციაც როგორ ამ გვარი ხერხებით ცდილობს ის თქვენ დაშირებას პოლიცია გუშინ ივანიშვილის სასახლესთან მქონდა ჩვენ აქცია და სუსის თანამშრომლები პირდაპირ მანქანების ნომრებს იწერდნენ რა მანქანებით ვიყავით ამოსულები მე მაკავებდნენ მე გადაურჩი მაგრამ ჩვენი მეგობარი ჩვენი აქტივისტი დააკავეს როგორ ერთი რაღაც მინდა საჯაროდ მიმართოთ ოთარ ბექაური ლეიბორისტული პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრი და ასევე გაბედეს მოძრაობის ერთ-ერთი წევრი არის დაკავებული ერთი განცხადება მინდა ბიძინა ივანიშვილის საჯაროდ მიმართოთ ჩვენ ბოდიში ჩვენ ვითხოვთ
სუსის უფროსის აქ ჩამოსვლას, რათა გაგვცეს კითხვებზე პასუხი. თუ არ მივიღებთ ამ კითხვებზე პასუხს, კანონიერი გზებით მოვახდეთ მთელი ვაჟა-ფშაველას პარალიზებას. 10 წუთს ვაძლევთ ამისთვის. აი როგორც ხედავთ, უკვე გააჩერეს ულტიმატუმი, მოძრაობა გაბედეს წევრებმა, ისინი ითხოვენ ულტიმატუმის ენით ესაუბრებიან, ისინი უკვე სუსის მაღალ ჩინოსნებს და ითხოვენ, რომ ჩამოვიდნენ სწორედ აქ, იქ სადაც ხდება სწორედ პიკეტირება უსაფრთხოების სამსახურის და კონკრეტულ კითხვებზე გასცენ აქციის მონაწილეებს პასუხი. კეთი? თამთადოლენჯაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში ჩვენ ქვეყნის მასშტაბით მიმდინარე საპროტესტო აქციების თემას ისევ დაუბრუნდებით, მანამდე კი დღის სხვა მთავარი თემა. არჩილ თალაკვაძე თავისივე ტყუილებში აიხლართა. პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც მთავარ არხს დილიდან დეზინფორმაციაში ადანაშაულებს, თავად იტყუება. თალაკვაძის განმარტების მიუხედავად დადასტურებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პარლამენტის თავმჯდომარე ოცნების ლიდერებთან ერთად კომოს ტბაზე ნამდვილად იმყოფებოდა. მას შემდეგ კი რაც მთავარი არხის ეთერში რეპორტაჟი გავიდა, პარლამენტის თავმჯდომარე კვირას დასაბრუნებელი ბილეთი გადაცვალა და თბილისში იტალიიდან ვადაზე ადრე დაბრუნდა. მთავარმა არხმა ჩაწერა ის ადამიანები, ვინც არჩილ თალაკვაძესთან ერთად იმგზავრა. ეკო მაღრაძე განაგრძობს საუბარს თემაზე. ეკო გისმენთ. ესენი არიან ევროპული საქართველოს დეპუტატები, რომლებმაც არჩილ თალაკვაძე ნამდვილად ნახეს და ნამდვილად იმგზავრეს პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად, თუმცა ოდნავ მოგვიანებით უფრო დეტალურად მოგიყვებით თუ რას ამბობენ ისინი. მანამდე კი ვრცლად გაგაცნობთ განცხადებას, რომლის მიხედვითაც არჩილ თალაკვაძემ ჩვენ დაგვადანაშაულა ტყუილში, ჩვენ კი დადასტურებულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ პარლამენტის თავმჯდომარე თავად იტყუება. არჩილ თალაკვაძე ამტკიცებს, რომ ის კომოზე არ ყოფილა, რომ ჩვენ დეზინფორმაცია გავავრცელეთ და მოგვიწოდებს, რომ ფაქტები გადავამოწმოთ. ფაქტები ჯერ კიდევ გუშინ გადავამოწმეთ, ვიდრე რეპორტაჟს მოვამზადებდით. დღეს დილიდან კი დამატებით დადასტურებული ინფორმაცია მოგვაწოდეს იმის თაობაზე, რომ მას შემდეგ რაც ჩვენს მიერ მომზადებული რეპორტაჟი გავიდა ეთერში, ამას დიდი უნებათა ღელვა მოყვა ოცნების შიგნით ლიდერების მხრიდან. სწორედ ამიტომ არჩილ თალაკვაძე იძულებული შეიქნა კვირას თბილისში დასაბრუნებელი ბილეთი გადაეცვალა და სასწრაფო წესით დაბრუნებულიყო დედაქალაქში დღეს გამთენიას. როგორც უკვე გითხარით, ის თბილისში ჩამოფრინდა გამთენიას, მივიდა პარლამენტში დღეს დილით, მიწვია ჟურნალისტები, დადგა მათთან და ამტკიცებდა, რომ კომოს ტბაზე არ ყოფილა. გუშინ საღამოს ტელეკომპანიებმა მთავარმა და ფორმულამ გაავრცელეს ჩემის აზრით უკიდურესად მიკერძოებული და პოლიტიზებული სიუჟეტი, სადაც ისინი საზოგადოებას უმტკიცებდნენ, რომ თითქოს მე ახლა ვიმყოფები კომოს ტბაზე იტალიაში დასასვენებლად. სინამდვილეში როგორც ხედავთ, მე დღეს დილიდან როგორც ყოველთვის ვარ საქართველოს პარლამენტში, ჩემს სამუშაო ოფისში და ჩვეულებრივ ვაგრძელებ საქმიანობას. თქვენი სიუჟეტი იყო მიკერძოებული და ძალიან პოლიტიზებული და სამწუხაროა, რომ ისეთ მედია სტანდარტს აჩვენებთ, რომ ჯერ აშუქებთ მოვლენებს და მერე მოდიხართ და არ უკვებთ საკითხებს. ძალიან სამწუხაროა, ჯერ უნდა გადაამოწმოთ, საერთოდ ეს ხდება მედიაში, ელემენტარული საფუძვლებია მედიის საქმიანობის, რომ ჯერ უნდა გადაამოწმოთ ინფორმაცია და შემდეგ უნდა უთხრათ საზოგადოებას ის რისი თქმაც გსურთ. თქვენ ეს გააკეთეთ პირიქით, რაც მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ პოლიტიკური მოტივაციებით იყო განპირობებული. რაც შეეხება ვის ვიცნობ, რაც შეეხება ვის ვიცნობ და ვის არა, ფორმულასთან და მთავარ არხთან შესათანხმებელი არც ერთ ჩვენგანს არ აქვს. ვინ არიან ჩვენი მეგობრები, ჩვენ პირად ცხოვრებას როგორ დავგეგმავთ, სად წავალთ და სად მოვალთ, მაგრამ მე მაინც დღეს ჩავთვალე საჭიროდ, რომ ამ დეზინფორმაციაზე პასუხები გამეცათ. დამასრულებინეთ. რა გეხოცებით ახლა? გურიაში. რას ქვია არ გპასუხობთ? ყველა კითხვაზე გპასუხობთ. თქვენ გინდათ რომ მარტო თქვენ გესაუბრო და სხვა მედიაც არის ამ ქვეყანაში. და სულ ცოტა ხნის წინ მთავარმა არხმა მოიპოვა ექსკლუზიური ფოტოები, სადაც ჩანს, რომ 20 ნოემბერს არჩილ თალაკვაძე, კახა კალაძე თავის მეუღლესთან ანუკა არეშიძესთან ერთად იმყოფებოდა თვითფრინავში და ისინი თბილისიდან გაფრინდნენ მილანის მიმართულებით. როგორც უკვე გითხარით, ეს არის ექსკლუზიური ფოტოები, რომელიც მთავარ არხს წყარო მოაწოდა და რომელიც კიდევ ერთხელ ამტკიცებს, რომ პარლამენტის თავმჯდომარე უბრალოდ ტყუის. ის რომ არჩილ თალაკვაძე იტყუებს
გვიყვება ამას ამტკიცებენ, როგორც უკვე გითხარით, ევროპული საქართველოს დეპუტატები გიგი წერეთელი და გიორგი კანდელაკი, რომლებმაც გუშინ გამთენიას არჩილ თალაკვაძე ბორტზე ნამდვილად ნახეს. ისინი ბრუნდებოდნენ ევროპის სახალხო პარტიის ყრილობიდან და დღეს გიორგი კანდელაკი ჩვენ გვიყვება, რომ ის არა, თუმცა გიგი წერეთელი არჩილ თალაკვაძეს ნამდვილად მიესალმა. სავარაუდოდ პარლამენტის თავმჯდომარეს ეს ფაქტი აღარ ახსოვდა, რადგან ადვილი შესაძლებელია ვივარაუდოთ, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ის უბრალოდ დღეს არ მოიტყუებოდა. ბატონო არხი, შემთხვევით წუხელ ჩვენთან და გიგი წერეთელთან ერთად უმარ დაბმული ხარ თბილისში სტამბოლის რეისით. მე და გიგი წერეთელი ვიმყოფებოდით ევროპის სახალხო პარტიის ყრილობაზე, იქიდან დავბრუნდით ზაგრებიდან და იქნებ რახან ასე დასვით საკითხი და ასე აგრესიულად გადახვედით შეტევაზე, იქნებ თქვენ გავუმხილოთ საზოგადოებას, თქვენ საბრძანებოდით. და მაგრამ გამოვქონოთ კიდეც თქვენი წუხადელი ბილეთი. და ამხილოთ მედია, როგორც თქვენ ამტკიცებთ, ესე იგი უპრეცედენტო და ზღვარს გადასულ სიცრუეში, უბრალოდ მე შორს ვიჯექი და ვერ მოგესალმეთ სამწუხაროდ მედია მაპატიებთ ამას, მაგრამ გიგი წერეთელი ხომ მოგესალმეთ. არჩილ თალაკვაძემ დღეს მედიასთან ტყუილის თქმა არ იკმარა. ის მან პარალელურად მისმა პრესამსახურმა გაავრცელა Facebook გვერდზე ვიდეო მიმართვა, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარემ ჩაწერა საკუთარ სამუშაო ოთახში და აქაც იგივე განცხადებას აკეთებდა პარლამენტის თავმჯდომარე, რაც გააკეთა მედიასთან. თუმცა განსხვავება არის ის, რომ არჩილ თალაკვაძემ ტყუილისთვის გამოიყენა პარლამენტის ბიუჯეტი, რადგან ეს ვიდეო მიმართვა გავრცელდა დასპონსორებული გვერდიდან და ბოლოს მეტი მტკიცებულების მოსაპოვებლად მთავარმა არხმა სულ ცოტა ხნის წინ არჩილ თალაკვაძის აპარატში უკვე გადააგზავნა განცხადება, რომლის მიხედვითაც ჩვენ ვითხოვთ ოფიციალურ ინფორმაციას არჩილ თალაკვაძის საზღვრის კვეთის შესახებ 20 ნოემბრიდან 22 ნოემბრის ჩათვლით. ამ განცხადებას ხელს აწერს მთავარი არხის საინფორმაციო სამსახურის ხელმძღვანელი ნოდარ მელაძე და როგორც უკვე გითხარით, ეს განცხადება უკვე სავარაუდოდ პარლამენტის თავმჯდომარის აპარატში, ასე რომ ჩვენ ველოდებით ამჯერად უკვე ოფიციალურ განმარტებას არჩილ თალაკვაძის მიერ მოწოდებულს, თუ რა თქმა უნდა ის ამას მოისურვებს და ამ ინფორმაციას გამოგვიგზავნის. მადლობა. ეკო მაღრაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში და როგორ გაგრძელდება სამოქალაქო აქტივისტების პროტესტი, რას გეგმავენ აქციის მონაწილეები, ამ წუთებში პარლამენტთან მოძრაობას სირცხვილიას წევრები აკეთებენ განცხადებას, ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. სანამ განცხადებას წავიკითხავდე, რომელიც ორშაბათის აქციაზე მოგითხრობთ და ჩვენ დაპატიმრებულებს შეეხება, ეს არის სირცხვილიას განცხადება, მანდ ეხლა შემატყობინეს, რომ ვოლსკი მართავდა ბრიფინგს, სადაც ამბობდა, რომ რადგინდათ ხალხო ეს მაჟორიტარულიო, აი მიხეილ სააკაშვილმაც კი თქვა, რომ მაჟორიტარული არ ვარგოდაო. მინდა ვოლსკის უთხრა, რომ ზუსტად იმიტომ, რადგინდათო ხო პროპორციულიო უკაცრავად. ზუსტად იმიტომ, რომ აღარ იყოს ერთმართველობა, აღარც ერთი ხელისუფლების, აი ხედავთ აქ სლოგანს, ერთადერთი წინააღმდეგ. რაც ნიშნავს, რომ ერთმართველობის წინააღმდეგ ვართ, ზუსტად მაგიტომ მოვითხოვთ იქ ისტორიის გაკვეთილები ჩაატარა. ზუსტად მაგიტომ მოვითხოვთ იმ პირობის შესრულებას, რომელიც ბიძინა ივანიშვილმა დადო 24 ივნის, რომელ საათზე? სადღაც 12-ისკენ უახლოეს ისტორიას გადავხედოთ. საერთაშორისო თანამეგობრობისა და ჩვენ წინაშე. ეხლა რაც შეეხება განცხადებას. ხელისუფლება, რომელსაც ოდით განვეშინია ხალხის გაერთიანების ივანიშვილის გადასარჩენად. ამ ზაფხულს მთელმა საზოგადოებამ პრინციპული და უწყვეტი პროტესტის ერთად მოახერხა არჩევნების ჩატარების პირობა, რომელიც მან მთელი მსოფლიოს წინაშე, საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე მისცა საქართველოს. გაეროს ტრიბუნიდანაც კი მისცა ეს პირობა პრეზიდენტმა. ამ პირობის პარალელურად გაიზარდა პოლიტიკური ოპონენტების მიმართ გიორგი გახარია დაწინაურდა პრემიერ-მინისტრად ათეულობით გაუძლობის პატიმრებას. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი პროტესტი არ შეწყვეტილა პარლამენტში, ბიძინა ივანიშვილის დავალებით დაიდგა მონათა ჯანყი და დაპირებული პროპორციული კანონპროექტიც ჩავარდა. რასაც სამოქალაქო საზოგადოების და მთელი ოპოზიციური სპექტრისგან სამართლიანი აღშფოთება მოყვა. ჩვენ სამოქალაქო დამოურჩილებლობა გამოუცხადეთ 18 ნოემბერს და პარლამენტის პიკეტირება დავიწყეთ. პიკეტირების დაშლისას პოლიციამ უსაფუძვლოდ დააკავა 33 აქტივისტი. მათ საქმეებს კი ერთადერთი
მოსამართლე ვალერიანე უკაცრავად ფილიშვილი იხილავს. დავიმახსოვროთ ეს სახელი ქართული ოცნების მხარდამჭერი პოსტებითაც ხშირად გამოირჩევა ხოლმე ეს ადამიანი. მოსამართლემ, რომელმაც შარჩან დაინიშნა უადოდ 10 აქტივისტს უკვე შეუფარდა 4-დან 13 დღემდე პატიმრობა, მათ შორის გიგა მაქარაშვილს 12, ბექა ბასილაიას 13 დღე, ხოლო ზუკა ბერძენიშვილს 7 დღიანი პატიმრობა. ჩვენი აქტივისტები ამ წუთში 5 სხვადასხვა ქალაქში არიან გადანაწილებულები და კიდევ 17 აქტივისტი ელოდება სასამართლო პროცესს, რომელიც 2 დღიანი უწყვეტი მარათონის შემდეგ, როგორც იქნა გადაიდო. თუმცა გაურკვეველი ვართ. ამავდროულად სწრაფად შეუფარდეს 5 დღიანი პატიმრობა მოძრაობას შეცვალეს წევრებსაც და აქ მინდა წაგიკითხოთ რამდენიმე არასამთავრობოს განცხადება. თავიდან ბოლომდე პოლიტიზირებული პროცესი მძიმე დარღვევების ფონზე ჩატარდა. ასე შეაფასა 16-მა არასამთავრობო ორგანიზაციამ 18 ნოემბერს დაკავებულობის სასამართლო. საქმეში არ დევს არანაირი მტკიცებულება, ვერც ერთმა პოლიციელმა ვერ მოიტანა სამხრე კამერის ჩანაწერი, ხოლო აქტივისტებს ედავებიან ბიძინა ივანიშვილის შეურაცხყოფას. ამას გარდა 18 ნოემბერს ასევე დააკავეს სირცხვილიას აქციების ერთ-ერთი აქტიური მხარდამჭერი და აგრეთვე შემომწირველი გიორგი რურუას. გიორგი რურუას საქმეში არსებული შეუსაბამობები მეტყველებს, რომ ეს რეპრესიები ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ ვაჟობშაველას გამზირს. პირდაპირ ეთერის რეჟიმში ჩვენ გაწვით მასალას. აქ სამოქალაქო მოძრაობა გაბედეს კიდევ ერთ-ერთი აქტივისტი ზის ამ საპატრულო ეკიპაჟის გადაყავს უსაფრთხოების სამსახურის მიმდებარე ტერიტორიიდან სავარაუდოდ წინასწარი დაკავების იზოლატორში. სულ საერთო ჯამში ბოლო 10 წუთის განმავლობაში 3 სამოქალაქო აქტივისტი დააკავა საპატრულო ეკიპაჟმა. ეს ადამიანები ითხოვდნენ სწორედ მათი მეგობრის გათავისუფლებას, რომელიც დღეს 12 საათისათვის დააკავეს უსაფრთხოების სამსახურის მიმდებარე ტერიტორიიდან და ზებრაზე გადადიოდნენ მუდმივად. შესაბამისად საპოლიციო ძალებმა ეს ყველაფერი მიიჩნია კანონდარღვევად და ჩათვალა, რომ ისინი კეტავდნენ გზას და 3 ადამიანი ახლა ამ წუთებში გადაყავთ სწორედ წინასწარი დაკავების იზოლატორში. ერთ-ერთი მათგანი არის ბექა ნათელაშვილი, ეს არის ლეიბორისტული პარტიის ლიდერის ვაჟი, შალვა ნათელაშვილის ვაჟი და ახლა სწორედ ამ ყველაფერთან დაკავშირებით ჩვენ გავესაუბრებით მოძრაობა გაბედეს ერთ-ერთ აქტივისტს. რა მოხდა, რო გითხრათ? ჩვენი ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის ერთ-ერთი აქტივისტი თონიკე ჯავახიშვილი დააკავეს. აი ეს ამათმა მიიღეს უკანონო ბრძანება. ესენი არიან მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის ნების შემსრულებლები, ასევე დაკავებულია ბექა ნათელაშვილი და კიდევ ერთი ოთო ლეიბორისტული პარტიის წარმომადგენელი და ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობის პარტიის ახალგაზრდული წევრი თონიკე ჯავახიშვილი. ესენი არიან 3 ადამიანი არის ამ ეტაპზე დაკავებული. ესენი ასრულებენ მხოლოდ ბიძინა ივანიშვილის დავალებას და მათ არ აინტერესებს ქართული ხალხი. ჩვენ ესენი არ გვაძლევენ უფლებას, რომ კონსტიტუციის პარაგრაფში გამოვხატოთ პროტესტი. დამიჯერეთ ხალხო, აქ თუ ეხა 100 მოქალაქე დგას, ახალგაზრდა ჩვენ ცოტა ხანში გადავიქცევით 10,000 და ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლება დღეს თუ ხვალ დასრულდება და თქვენ ამაზე დამერწმუნეთ, რომ პასუხს აგებთ აუცილებლად. დიდი მადლობა. მე ახლა ჩემ ოპერატორს ხავ გაჩვენოთ სწორედ ის საპოლიციო ძალები, რომლებიც არაძლევენ საპროტესტო აქციის მონაწილეებს გადაადგილების საშუალებას. ისინი უსაფრთხოების სამსახურის ერთ-ერთ კუთხეში მჭიდროდ მოათავსეს. როგორც გითხარით, აქ ცოტა ხნის წინ სწორედ მოძრაობა გაბედეს სამოქალაქო აქტივისტები მოვიდნენ უსაფრთხოების სამსახურის მიმდებარე ტერიტორიაზე, სადაც 4 შესასვლელიდან ერთ-ერთის პიკეტირება, რის გამოც აქ აქციის მონაწილეებზე საკმაოდ ბევრი საპოლიციო ძალა გამოიძახეს. უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენლებმა და პიკეტირების საშუალება მათ არ მისცეს. მოძრაობა გაბედეს აქტივისტები აქ ითხოვდნენ უსაფრთხოების სამსახურის მაღალჩინოსნის ჩამოსვლას. ისინი მათ ულტიმატუმის ენით დაელაპარაკნენ უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელს და უთხრეს, რომ მათ კითხვებზე ეპასუხა. თუმცა არც უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელი გამოჩენილა აქ. პირიქით მათი აქტივისტი გადაიყვანეს წინასწარი დაკავების იზოლატორში, როგორც მოძრაობა გაბედეს
მოძრაობის აქტივისტები საუბრობენ უსამართლოდ, დაკავებები გრძელდება. კიდევ 3 ადამიანი მოძრაობა გაბედიდან არის ქეთი დაკავებული, მათ შორის არის ლეიბორისტული პარტიის ლიდერი შალვა ნათელაშვილის ვაჟი ბექა ნათელაშვილიც. ქეთი ჩორჩებით შემთხვევის ადგილზე. თამთა დოლენჯაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში, თქვენ კადრში თვალს ადევნებდით, რა ხდება ამ წუთებში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურთან, როგორც ნახეთ, დაკავებულია მოძრაობა გაბედეს კიდევ 3 წევრი. სამართალდამცველებმა მათ პროტესტის გამოხატვის საშუალება არ მისცეს. ახლა კი გიორგი ვოლსკის მუქარა, რომელზეც ცოტა ხნის წინ პრესკონფერენციაზე საუბრობდა, მოძრაობას სირცხვილიას ერთ-ერთი ლიდერი, უმრავლესობის ლიდერი ოპოზიციას დაემუქრა. გიორგი ვოლსკი ნაციონალური მოძრაობისა და სხვა პარტიების წევრებს პიკეტირების გაგრძელების შემთხვევაში სამართლებრივ რეაგირებას პირდება. ნაციონალურ მოძრაობას არაერთი საარჩევნო სისტემის პირობებში, არც ერთი საარჩევნო სისტემის პირობებში საკანონმდებლო ჩარჩოებიდან გასვლის გარეშე არ აქვს გამარჯვების და სააკაშვილის ქვეყანაში ჩამოყვანის შანსი. ამიტომ ამობენ მუდმივად რევოლუციურ სცენარს. სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებთ. მათ არაფერი გამოუვათ, სახელმწიფო დგას თავის სიმაღლეზე, კანონის სადარაჯოზე, შესაბამისად ნებისმიერ სამართალდარღვევას, მათ ნებისმიერ უკანონო მოქმედებას ხისიერი სამართლებრივი რეაგირება მოყვება. ხმაური იყო დღეს დიდ დიღომში ქართული ოცნების ლიდერის მამუკა მდინარაძის ოფისთან. ოპოზიცია და სამოქალაქო აქტივისტები ქართული ოცნების დეპუტატების ოფისების დაფუძნებას ცდილობენ, რისის საშუალებაც მათ პოლიციამ და ადგილზე შეკრებილმა მმართველი გუნდის მხარდამჭერებმა აარნისეს. აქციის მონაწილეებს მმართველმა პარტიამ ეგრეთ წოდებული ტიტუშკები დაახვედრა და დაპირისპირების პროვოცირებაც მოახდინა. ოცნების მხარდამჭერები ფიზიკურად დაუპირისპირდნენ ოპოზიციის ლიდერ სერგო რატიანს. ადგილზე პოლიცია ამ დრომდე რჩება. Kali gatsiye bicho. Menonela barakaye bicho. Menonela barakaye. Menonela barakaye. Kali gatsiye bicho. სად არის ტიპი რატო არ არის დაჭერილი? მიპასუხეთ. რატო მოკიდეთ ხელი და მეგობრულად რატო გადავიყვანეთ? გავიყვანეთ ტერიტორიიდან. სად არის დაჭერილი? მაჩვენეთ ის ტიპი. მე ხა აქ რასაც უყურებ, ორივე ხარ ერთმანეთს აყენებს შეურაცხყოფას. და სიტუაცია დაუნდიდან ვიმოქმედეთ. ფიზიკურად შევეხეთ. თქვენ არა, თქვენ არ დამიხვდეთ რა თქმა უნდა. დეპუტატს ფიზიკური შეურაცხყოფა რომ მიაყენეს. თქვენ პოლიციელი რო ხართ, რატო არ იჭერთ ამ ადამიანს? დამანახეთ რო იჭერთ ამ ადამიანს. დამანახეთ რო იჭერთ კონფლიქტი და განუხდეთ სიტუაცია. ვერ არა დაიჭერეთ ადამიანი, რატო არ იჭერთ? არა, იქით ნუიხედებით, რატო არ იჭერთ ადამიანს, რა დაიჭირეთ, აგერ გელოდებით. მე პირადად არ დამინახე. ახვედრებენ ზონდერებს, თვითონ კომოსტვაზე სეირნობენ, აქედან ზონდერებს გვახვედრებენ. აქედან ზონდერებს გვახვედრებენ. ვინა, რომელია ზონდერი, რომელი? მე მოვდივარ და პროტესტ გამოვდა. რატო მოდი? ჩვენი შეშენებულია ხელისუფლება უნდა ამოეფაროს აქტივისტებს უნდა ამოეფაროს პოლიციას იმიტომ რომ ეს ტყუილი არ მართლდება ამ ტყუილს ვერაფრით ვერ შეჭამს საზოგადოება ის იმედიც ივანიშვილს აქვს აუცილებლად მოუწევს უკან დახევა აუცილებლად მოუწევს შეშინებულს პოლიციელების უკან დადგომა და დაფარვა ხმაური იყო ქართული ოცნების კიდევ ერთი დეპუტატის მიხეილ ყაველაშვილის ოფისთან სანზონაშიც ოპოზიციის ლიდერებსა და სამოქალაქო აქტივისტებს მმართველმა გუნდმა აქაც დაახვედრა ეგრეთ წოდებული ტიტუშკები აქციის მონაწილეებს სამართალდამცველებმა ოფისში შესვლის უფლება არ მისცეს თუმცა აქტივისტებმა შენობის გარე ფასადზე სტიკერების გაკვრა წარწერით დალუხულია მაინც მოახერხეს სიტყვიერი დაპირისპირება აქციის ორგანიზატორებსა და ბიუროს თანამშრომლებს შორის რამდენჯერმე მოხდა გამოხატვის ფორმა. არ დაიღალ, ხალხი დავიღალ. რა და არ აიყარე? ნუ მოიწუებოდა. დავიღალ, აი, რა მომოტყუებაზე ლაპარაკობ, რა გინდა? საკლებს იტყუებოდით ბიჭო,
მონებს დავადეთ მორკოლებს. რადელ მორკოლებს? მოაცალე ბოჭორები, მიდი. მოაცალე. ეხლა კიდევ მოაცალე და კიდევ გადახერხეთ. მეგობრებო, მათხوارებს დადებული აქვთ ბოქლომი, ახლა უნდა ხერხონ და უნდა წვიტონ. კარგად. ის შენ მიდი. როგორ მეხე? მიხეილ ყავალაშვილთან ვიყავი შეხვედრაზე მისასვლელი მოქალაქე ვარ საქართველოს მე ვარ მხარდამჭერი ვარ მე საქართველოს მომავლის სადაც იმ ხალხის მხარდამჭერი ვარ ვინც გვერდში დაუდგება ამ ადამიანებს და ვინც ჩვენი ქვეყნისთვის უნდა კარგი მომავალი ეხლა რატიანების და მსგავსი ხალხის გასარჩევი რო იქნება ზუსტად ეს ამბავი რო ვინ არის მართალი და მტყუანი აი მაშინ ვარ ცუდღეში მაგას არსებითი მნიშვნელობა აქვს არანაირი ძალადობა არ გვინდოდა ხედავთ მომედით დეპუტატები და სულ 2-3 ადამიანი აქ ბატონმა ყაველაშვილმა დაგვახვეწა თავისი ზონდერები და რაც ყველაზე ცუდია პოლიციელები რომელთა მიმართ მე ჩემს პატივისცემას კიდევ ერთხელ გამოვხატავ აქცია თავისი კარების დარაჯად მთელს რეგიონებში მთელი პოლიცია რომელიც კრიმინალს უნდა ებრძოდეს საკუთარ მოქალაქეებს უნდა იცავდეს ეს ადამიანები აქციას მაჟორიტარების კარებების დარაჯებად ეს არის შეურაცხყოფელი მათ თავისი ფუნქცია ბიძინა მონა ამ შეძახილებით მივიდნენ ოპოზიციის ლიდერები და სამოქალაქო აქტივისტები მცხეთის მერიასთანაც, სადაც დიმიტრი ხუნდაძის ბიუროა განთავსებული, დაბოქლომების საშუალება მათ არ მიეცათ. მერიასთან დიდი რაოდენობის სამართალდამცველები იყვნენ მობილიზებული. პოლიციამ ევროპული საქართველოს პრესსამსახურის თანამშრომელი თორნიკე დიასამიძე დააკავეს. ის დიმიტრი ხუნდაძის ბიუროს ოფისის ტერიტორიაზე სტიკერებს აკრავდა. ბიძინა რუსეთის მონა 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 თქვენ პოლიცია გიცავთ პოლიცია იმიტომ რომ არ შეგიძლიათ ხალხთან გამოხვიდეთ თქვენ რა გამოდით ჩემთან გამოდით ხალხთან წავიდეთ ხალხ არ გეშინია პოლიცია წამოდი ხალხთან წავიდეთ გამოდი აი გამოდი თქვენ გიცავთ პოლიცია ბიძინას მონობა არის ძალიან ცუდი ბიძინას მონობა არის ძალიან ცუდი მე ხალხის რჩეული ვარ თქვენსავით კერდავდა ხალხმა ამირჩია რაიონის ყველა ედი მონები თქვენ ახართ და მიხედეთ თქვენ მიშა ყველას მონები თქვენ ახართ მონები კი არა ბიჭო ფიზიკურად გააჩვიდე ხლაკეთა თქვენი დედა შევეც აი პროვოკატორია მოყვარული და რატომ არ აკავებთ ამ ადამიანებს ვინც ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებენ ოპოზიციის რატო არ ხდება მათი დაკავება რაში გიშლით ხელბატონი რომ მოხდენები ახლა გაჩერდი რატო აკავებთ თუ შეიძლება როგორ ჟურნალისტებს იწერეთ რატო აკავებთ ამ ადამიანს დაბოქლომებულია თბილისის საკრებულოც ოპოზიციის წარმომადგენელმა ლევან ხაბრეიშვილმა ბოქლომის საკრებულოს ხდომათა დარბაზის შესასვლელს დილით დაადო. საკრებულოში დღეს ხდომაა ჩანიშნული. ცნობილია, რომ ხდომაზე დასწრებას არ აპირებენ ოპოზიციის წევრები, რადგან ირაკლი ნადირაძის დაკავების გამო ოპოზიცია საკრებულოს ბოიკოტს უცხადებს. კაჯეთის ციხია ჩვეულებრივი და იმ კალაძისთვის ხდება გადაწყვეტილებების მიღება, რომელიც აი ასეთ დროს, როცა ქვეყანაში უკიდურესად დაძაბულია სიტუაცია, კომოს ტბაზე ისვენებს თანამდებობის პირებთან ერთად და მეტიც ცინიკურად გვეუბნება, რომ
თურმე ნაძვისხის შესამოწმებლად წაიყვანა როგორც ელექტრიკი არჩილ თალაკვაძე, როგორც კიდე გამოცდილი ელექტრიკი თურმე ყოფილა წულაია, იგივე ენუქიძე და ასე შემდეგ. ანუ დაგვცინის კომოს ტბიდან კახიკალაძე. შესაბამისად, აი ეს საკრებულო სტომა და დარბაზი არც თუ ისე სიმბოლურად, ფაქტობრივად დაკეტილია, ჩავკეტე და იქნება მანამ სანამ აქ ძალადობრივი ქმედებებით არ შევლენ. ისინი უნდა მიეჩვიონ იმას, რომ ჩვეულებრივი დღის წესრიგით ისინი ვეღარ იმუშავებენ. ყველგან ექნებათ დისკომფორტი, სადაც ისინი გადაადგილდებიან. პოლიციის თანამშრომლებმა მთავარი არხის ოპერატორს და ჟურნალისტს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ჩვენი გადამღები ჯგუფი ქართული ოცნების დეპუტატის მიხეილ ყაველაშვილის ოფისის დაბოქრომებას იღებდა. ამ დროს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა მთავარი არხის ოპერატორი სიმაღლიდან ჩამოაგდეს, ჟურნალისტს დაარტყეს და ქურთუკის ჯიბე ჩამოახიეს. ძალადობას მთავარი არხის გადამღებ ჯგუფზე უყურებდნენ დანარჩენი პოლიციელებიც, თუმცა მათ რეაგირება არ მოუხდენიათ და ისინიც მთავარი არხის ჟურნალისტის მიმართ აგრესიას გამოხატავდნენ. რა ხდება? თავზე რო გვახსოვს. ჩამოდი, თავზე მასალას. არავინ არ ეჭიდაობა, არავინ არ ეჭიდაობა, ამშვიდ. ხელი გაწ. ხელი გაწ. ჩამოდი, უყვირი ხარ. უყვირი ხარ. ხელი გაწ. აი, დაწყნარდი, დაწყნარდი. უყვირი ხარ. მაგითო ჩამოვიყვანეთ, რომ არ ჩამოვაჩინოთ. და მოცილო პროვოცირებას მიცემ. ძალიან. ერთი წამი დამშვიდით რა, ძალიან ხოს პროვოცირებას მიცემ. ხელი კარი ჩემი ოპერატორს. ჩვენ ოპერატორს აუხსენით, რომ თავის ჩემი ოპერატორი მუშაობს. თვითონ უნდა იზრუნოს, როცა ადრესებს კარზე. თბილისის გარდა ხმაური და დაპირისპირებებია დილი და ნათობით რეგიონში ოპოზიცია და სამოქალაქო აქტივისტები ქართული ოცნების დეპუტატების ოფისების დაბოქრომებას მთელი ქვეყნის მასშტაბით ცდილობენ. ოცნების დეპუტატებს ყველგან საპატრულო და კრიმინალური პოლიცია იცავს. აქციამ სახელწოდებით მაინც დაგაბოქრომებს დღეს დილიდან რეგიონები მოიცვა. როგორც მოსალოდნელი იყო ხელისუფლება მშვიდობიან სამოქალაქო პროტესტს ადგილებზე უპრეცედენტო რაოდენობის სამართალდამცავებს და საჯარო მოხელეებს ახვედრებს. ხანგრძლივი დაპირისპირების და შეხლა-შემოხლის შემდეგ ოპოზიციის წევრებმა და მოქალაქეებმა სიმბოლურად ქართული ოცნების ხელისუფლების დასრულების ნიშნად აჭარის უმაღლესი საბჭოს შესასვლელის დაბოქრომება მაინც მოახერხეს. ივანიშვილს არ შერჩება ქართული ხალხისთვის არჩევნების მოპარვა. მას გონია რომ ის იქნება ხელისუფლებაში მანამ სანამ გადაწყვიტავს თვითონ. ესე არ იქნება. ძალიან მალე, ძალიან სწრაფად, შვიდობიანი აქციებით, პიკეტირებები ბიძინა ივანიშვილს ვაიძულებთ. წავიდეს ხელისუფლებიდან. ვაშექიმი? ვისემ საერთოდ 2008-ში იყავი? დილიდან ხმაურია ზუგდიდშიც, სადაც აქციის მონაწილეებმა მერაბ ქვარაიას მაჟორიტარულ ბიუროზე ბოქრომის დადება სიტყვიერი და ფიზიკური დაპირისპირების შემდეგ შეძლეს. იმის მიუხედავად, რომ ადგილზე დიდი რაოდენობით სამართალდამცავები იყვნენ მობილიზებულები. ხელისუფლებამ აქციის მონაწილეების წინააღმდეგ სამუშაო საათებში საჯარო მოხელეები და ოცნების ამომრჩევლებიც მიიყვანა. ერთ-ერთმა მათგანმა ქვარაიას ოფისზე დადებული ბოქრომი საკუთარი ხელით ჩამოხსნა. ამის იქით არ მოგვეცეს ხელშეუხლება და გვაქვს აგრესიული ხალხი, ეგრეთ წოდებული ქართულმა ოცნება, მაგრამ ჩვენ მაინც ჩვენსაც აი ასე დავაკოთხებთ. იმედი, დაფარი. არა, მოქალაქე ვარ. ჩვენი ყავით ყველა აქციაზე ხართ წინა ხაზზე ქართული ოცნების დაორგანიზებულ აქციაზე. ანალოგიური ვითარება იყო ფოთშიც, სადაც საჯარო მოხელეები არც კამერებს მოერიდნენ და პირადად დადგნენ პროკურატურის და ფოთის მერიის შენობის პიკეტირებისგან დასაცავად. კომენტარო ტოვებ თქვენს კითხვებს რა ძალიან. დატო გევარ, ეხა შესვენებაა და არა ვარევინებთ, არა ვარევინებთ ნაციონალებს. მოკვდა ამათი დრო, დიდი ხანია მოკვდა. აიპებიო. სიპები, მუნიციპალიტეტის თანამშრომლები, ყველა აბსოლუტურად აქ არის მობილიზებული. შიშარა მთავრობა გავაპროტესტეთ, მოწყობილებული არჩევნები, წართული არჩევნები და ხედავთ თავიდან მომდე საჯარო სამსახურებით არის სავსე, პოლიციით არის სავსე, სულ რაღაც 30 კაცამდე მოედი და მთელი საჯარო სივრცეა მოცული ძალოვანი ადამიანებით.
განსაკუთრებით მძიმე შედეგით დასრულდა დაბოქლომების აქცია ოზურგეთში არჩილ თალაკვაძის მაჟორიტარულ ბიუროსთან. ადგილზე მობილიზებულმა ძალობნებმა აქციის მონაწილეების შენობიდან გამოყარეს. აქციის ერთ-ერთი ორგანიზატორი დაპირისპირების შემდეგ ცუდად გახდა და გულის შეტევით საავადმყოფოში გადაიყვანეს. მომხდარს აგრესიული კომენტარით გამოეხმაურა პარლამენტის თავმჯდომარე. ეს იყო საკმაოდ სასაცილო აქცია. მათ სადეს თავისი ბოქლომის დადება, როგორც ხედავთ, ბოქლომის იქეთ ვერ მიდის ამ კონკრეტული პოლიტიკური ძალის აზროვნება. ხელისუფლებამ გადაადგილების და მშვიდობიანი პროტესტის გამოხატვის უფლება არ მისცა აქციის მონაწილეებს თელავში, სადაც ევროპული საქართველოს წევრმა შენობის კარზე ბოქლომის დადება სცადა. მერიასთან მას სამართალდამცავების კორდონი დაახვედრეს. ეს არის სიმბოლური, ამას არ აქვს მნიშვნელობა ამ კარებს დაედება თუ არა ბოქლომი, მთავარი არის ერთი, რომ ეს გასაღები არის ხალხის ხელში. ეს გასაღები არის გაბრაზებული და მოტყუებული ხალხის ხელში, რომელიც აუცილებლად გააღებს კარს თავად, კარს, რომელსაც ჰქვია დემოკრატია. საპროტესტო აქციის მონაწილეები პროტესტის შეწყვეტას არ აპირებენ. ამბობენ, რომ სანამ ბიძინა ივანიშვილი ხელისუფლებიდან არ წავა, ქვეყანაში პროტესტი არ შეწყდება. იმიტირებული ამბოხის ერთ-ერთ დეპუტატს დღეს სამოქალაქო აქტივისტებმა პრესკონფერენციის ჩატარების საშუალება მედია ცენტრ მთავარში არ მისცეს. ქართული ოცნების მაჟორიტარს მერაბ ქვარაიას, რომელმაც პროპორციულ სისტემაზე გადასვლას მხარი არ დაუჭირა, მოძრაობა გაბედეს წევრები და სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ახალგაზრდული ორგანიზაციების წარმომადგენლები საყვირები და შეძახილები დახვდნენ. ისინი დეპუტატისგან ითხოვდნენ პასუხს კითხვაზე, რატომ გადააგდო ოცნებამ ხალხი. მერაბ ქვარაიამ ახალგაზრდებს პოლიტიკურად ანგაჟირებულები უწოდა და ტერიტორია დატოვა. რატომ შევდეთ პროპორციული არჩევნების გაგვეცეთ? აი ზუსტად ამაზე საუბრობთ, გაგზავნეთ. მანაერად არ გამოვა. მანაერად არ გამოვა კი არა. ნუ ხართ ასე უთიფარდიმა შეეშვით, რასაც ხალხი გადაურებთ თვალს. ხონირაები არ არის, ეს სადაც ლაპარაკობთ იმაზე, რომ პროპორციული არჩევნების ჩატარება 2-20. ზუსტად აი გახდება არჩევნები? ეს რა არის? თქვენ კითხვები არ გაინტერესებთ და კითხვებზე პასუხები. ძალიან ცუდი არა. თქვენი პარტიული ლიდერები ამ დავალებით თქვენ გაგზავნიან. ჯობია რომ ისინი მოვიდნენ, მიმართავ მათ ლიდერებს თითოეულ იმ ადამიანს, ვის ეს ახალგაზრდები ესე უშვებს და მათ ხარჯზე უნდა შედეგები მიიღონ, მობრძანდნენ და მათ თითოეულ მათგანთან ჩვენ გვექნება სერიოზული კითხვები. ძალიან კარგად დაიმახსოვრეთ ბიძინა ივანიშვილმა, რომ ჩვენ ვართ მოძრაობა გაბედიდან, სადაც გაერთიანებული არის აბსოლუტურად ყველა პოლიტიკური პარტიის ახალგაზრდული ორგანიზაცია და გარდა ეთისა ყველა -1 და ეს -1 რა თქმა უნდა არის ქართული ოცნება. ბიძინა ივანიშვილმა მოახერხა ყველაზე მოუხერხებელი რამ, მან მოახერხა ის, რომ გაგოერთიანა ყველა პოლიტიკური პარტიები, მათ შორის ისინი, ვისაც წარსულში ჰქონდათ მტრობა ერთმანეთთან, ჩვენ ვდგავართ ახალგაზრდები იმისათვის, რომ ჩვენ გვინდა ქვეყნის უკეთესი მომავალი და ბიძინა ივანიშვილს აი ამ მოტყუებას, ქართული ხალხის გადაგდებას, მსოფლიოს გადაგდებას არ ვაპატიებთ. იუსტიციის მინისტრი ბოქლომების აქციას არასერიოზულს უწოდებს. თეა წულუკიანი ამბობს, რომ მთავარი აქტივისტებმა მატროსოვის ციხე არ დააბოქლობენ. მანამდე კი იუსტიციის მინისტრმა განცხადება ხელისუფლებისა და ოპოზიციის ურთიერთობის შესახებ გააკეთა და თქვა, რომ კოჰაბიტაცია უნდა დასრულდეს. ეს არის ჩვეულებრივი არასერიოზული პროცესი, იმიტომ რომ როგორც ირკვევა მათ მეტი არაფერი დარჩენიათ გარდა ამგვარი სახალისო საპროტესტო აქციის. ეს ვისურვებდი, რომ მატროსოვის ციხე არ დააბოქლომონ და დანარჩენს ავიტანთ. რას ნიშნავს იუსტიციის მინისტრის ეს მუქარა, მოსალოდნელია თუ არა პოლიტიკური დაკავებების ახალი სერია ქვეყანაში? ნინო სამყურაშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. ნინო, გისმენთ.
დიახ, ეს არის პირდაპირი მუქარა ოპოზიციონერების მიმართ, ასე ეხმაურებიან ხელისუფლების ოპონენტები იმ განცხადებას, რომელიც გააკეთა თია წულუკიანმა და რომელიც ძირითადად ეხება იმას, რომ კოაბიტაცია უნდა დასრულდეს ოპოზიციასთან. უმრავლესობიდან დემარშით წასულებიც ამბობენ, რომ კოაბიტაცია თავის დროზე უნდა დაემთავრებინა ქართულ ოცნებას, ნაციონალურ მოძრაობასთან, როდესაც ხელისუფლების სათავეში მოვიდა და ის არ უნდა გაეგრძელებინა. ახლა ეს ყველაფერი მათი თქმით არის დაგვიანებული და ახლა თუ დაიწყო ქართულმა ოცნებამ ამ თემაზე საუბარი, ერთადერთი ემსახურება იმას, რომ ოპოზიციონერ ლიდერებს თავიანთ საქმიანობაში ხელი შეუშალოს და რაც უფრო მეტი ოპოზიციონერი ლიდერი მოახვედროს ციხეში. როდესაც პარლამენტის თავმჯდომარე, ან იუსტიციის მინისტრი, ან ხელისუფლების რომელიმე მაღალჩინოსანი საუბრობს, რომ თანაარსებობა საზოგადოების სხვადასხვა განსხვავებულ ჯგუფებს სხვადასხვანაირად მოაზროვნე ოპოზიციურად განწყობილ ჯგუფებს შორის შეუძლებელია და ეს დასაძრახია, ეს ხელისუფლების მხრიდან ნიშნავს კუდიანებზე ბრძოლის ახალ ეტაპს, ეს ხელისუფლების მხრიდან ნიშნავს დაჭერებს, დაშანტაჟებას, შევიწროვებას და დაშინებას. რა თქმა უნდა, ეს არის მუქარა, როდესაც ხელისუფლება ამბობს, რომ თანაარსებობა საზოგადოების ჯგუფებს შორის არის რაღაცა ნეგატიური, ეს უკვე იმთავითვე ნიშნავს მუქარას, იმიტომ რომ ამას ხელისუფლება ახორციელებს და ხელისუფლება ამბობს. რომს დაგვიჭირონ, რა უნდა ქნან? აი, რამდენს დაიჭერენ? აქაც კი მოგებულები ვართ, ჩვენ გამარჯვებულები ვართ, იმიტომ რომ ჩვენ მშვიდები ვართ, ძალიან დარწმუნებული ვართ ჩვენს სწორ სვლებში და ვიცით რომ სიმართლე არის ჩვენს მხარეს. ამიტომ ეხა ცოტა ხანი თუ გამოკვეტავენ 4 კედელში, ეს ძალიან დროებითი და მოკლევადიანი იქნება. ამის პრობლემა ჩვენ არ აქვს. დამიჭირეთ კი ბატონო, რა პრობლემაა? კიდე ერთი შეცდომას დაუშვებენ, იმიტომ რომ ეს პროტესტი არ დაწყებულა, ვთქვათ, 17 ნოემბერს და 15 ნოემბერს და აი როცა ჩააგდო პარლამენტმა. ეს პროტესტი დაიწყო გავრილოვის ღამესთან დაკავშირებით და ეს იყო ახალგაზრდების პროტესტი. ანუ რეალურად პოლიტიკოსები ჩვენ ვიყავით იმ მონაპოვარის დამცველები აქ პარლამენტში, რაც ახალგაზრდებმა მოიპოვეს თავისი სისხლით. მოით ესე რომ ვთქვათ და ჩვენმა საზოგადოებამ ხო პროტესტი რო ჩაახშო მაშინ ქართულმა ოცნებამ. ერთადერთი მიზეზი, რის გამოც ახლა ოპოზიციის მხრიდან ასეთი განცხადებები კეთდება, ეს არის, რომ მათ საზოგადოების ყურადღება მიიქციონ. ასეთ ეხმაურება დღეს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე იმ განცხადებებს, რომელსაც ოპოზიციონერი დეპუტატები აცხადებენ, რაც შეეხება არჩილ თალაკვაძის პოზიციას და დამოკიდებულებას თია წულუკიანის განცხადებაზე, რომ კოაბიტაცია უნდა დასრულდეს. პარლამენტის თავმჯდომარეც მიიჩნევს, რომ კოაბიტაცია უნდა დასრულდეს მართლაც და ეს მოხდება 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, როდესაც ამორჩეველი თავის არჩევანს გააკეთებს და მხოლოდ იმ პარტიებს დაუჭერს მხარს, რომელიც მისთვის მისაღებია. პოლიტიკოსების გარკვეული ნაწილი ცდილობენ მაქსიმალური დესტრუქციით და ისტერიული აქტივობებით მოხვდნენ ყურადღების ცენტრში და როგორმე თავისი თავი მიჰყიდონ საზოგადოებას, რომ მათ ვინმე პოლიტიკური მიზნებით უპირისპირდება. ეს არ არის მართალი. მეორე, კოჰაბიტაციის დასრულება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უკვე ვიწყებთ მზადებას 2020 წლის არჩევნებისთვის, სადაც ჩვენ საზოგადოებას, მოქალაქეებს ექნებათ სრული შესაძლებლობა, რომ თავისი პოზიცია დააფიქსირონ, რომელი პოლიტიკური პარტია უნდა იყოს მომავალში პარლამენტში, რომელი პოლიტიკოსები უნდა იყვნენ მომავალში პარლამენტში. და სწორედ აი ამ გადაწყვეტილების შემდეგ, ამ არჩევნების შემდეგ კოჰაბიტაცია საბოლოოდ დასრულდება, ვინაიდან არჩევნების შედეგები ყველა პოლიტიკურ პარტიას და ყველა ცალკეულ პოლიტიკოს უკვე ეტყვის თუ სად არის მისი ადგილი და რამდენია მისი მხარდაჭერა. ხმის კომენტარების გაკეთება არ არის ჩემი საქმე. ვერ გეტყვით ახლა დაჭერა, მხოლოდ იმიტომ რომ ვიღაცის ლიდერია, არ შეიძლება ეს არ უნდა მოხდეს, მაგრამ კონკრეტული დანაშაული, ყოველთვის კონკრეტული დანაშაული. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერები პირდებიან ოპოზიციას, რომ იმ შემთხვევაში თუ გაგრძელდება ის ქმედებები, რომელსაც ისინი ბოლო დღეების განმავლობაში ახორციელებენ, ქუჩების გადაკეტვა, პიკეტირება, სახელმწიფოს ექნება შესაბამისი პასუხი და სამართალდამცველები მათი თქმით იმოქმედებენ კანონის ჩარჩოებში. დღეს ხელისუფლება დებდა პირობას, რომ მომავალ კვირას პლენარული სესია აქ პარლამენტში გაიმართება. მადლობა ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
აზერბაიჯანის პრეზიდენტი საერთაშორისო ორგანიზაციებს და დასავლეთის ქვეყნებს შერჩევით მიდგომაში ადანაშაულებს. მისი თქმით, მაშინ როცა აზერბაიჯანში აქციების დაშლას მკაცრად აკრიტიკებენ, სხვა ქვეყნებთან მიმართებაში ხმას არ იღებენ. თითქმის ყოველდღე ვხედავთ ტელევიზიით, რომ ზოგიერთ განვითარებულ ქვეყანაში დემონსტრანტებს ცემენ, კლავენ, აზიანებენ, შლიან წყლით, გაზით, ჯოხებით და სასტიკად უსწორდებიან. აზერბაიჯანთან მიმართებაში კი როცა რაიმე მცირე ეპიზოდი მოხდება, გარკვეული ქვეყნების ელჩები იწყებენ იმაზე საუბარს, რომ თითქოს ამაში დამნაშავე ჩვენი მთავრობაა. აზერბაიჯანის პრეზიდენტის თქმით, მსგავსი ფაქტები ორმაგ სტანდარტზე მიუთითებს. ტელევიზიით თითქმის ყოველდღე ვხედავთ, რომ ზოგიერთ განვითარებულ ქვეყანაში დემონსტრანტებს ცემენ, კლავენ, აზიანებენ, შლიან წყლით, გაზით, ჯოხებით და სასტიკად უსწორდებიან. სხვათა შორის ამას ვხედავთ ძალიან განვითარებულ ქვეყნებში. აზერბაიჯანული მხარისთვის ეს აჩენს შეკითხვებს, თუ რატომ ხდება, რომ წამყვანი საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებსაც ადამიანის უფლებების დაცვა ევალებათ, დუმდებიან, როდესაც დემონსტრაციებს ასე უმკაცრესად და არაადამიანურად არბევენ სხვა ქვეყნებში, ხოლო აზერბაიჯანში კი პირიქით, ეს არის ორმაგი სტანდარტის გამოვლინება და ეს სტანდარტები ამ ორგანიზაციების დისკრედიტაციას ახდენს. პროკურატურა ჩქარობს და ერთ დღეში ცდილობს ირაკლი ოქრუაშვილის ბუტა-რობაქიძის საქმეზე ბრალი დაუმძიმოს და სასამართლოს ახალი პატიმრობა დააკანონებინოს. დანაშაულს, რომელსაც გამოძიება თავდაცვის ყოფილ მინისტრს ედავება 15 წლიანი ხანდაზმულობის ვადა ეწურება. პროცესი საქალაქო სასამართლოში 11 საათზე იყო ჩანიშნული, თუმცა 3 საათისთვის გადაიდო. სასამართლოს ირაკლი ოქრუაშვილმა წერილობით მიმართა, ის ითხოვს მიეცეს დაცვის და ამ საქმეზე ადვოკატის აყვანის საშუალება. მოსამართლემ თქვა თვითონვე, რომ ის ვერ განიხილავს ამ საქმეს და ამ შემდგომლობას ვერ განიხილავს, თუმცა შეზღუდულია ვადით, 24 საათიანი ვადით, ხო? შემდგომ ჩვენ მოვისმინეთ სახაზინო ადვოკატის აბსოლუტურად სწორად დაყენებული საკითხი, რომ გაითხოვეთ უკან პროკურატურამ ეს საქმე, რომ არ არის მომზადებული, ხო? რა დღეში აყენებთ მოსამართლეს, ხო? რაღაც 3-4 საათი რჩება და იმის გამო, რომ 3-4 საათი რჩება, არ უნდა დავუნიშნოთ, ესე იგი რა არის სასწორზე. ირაკლი ოქრუაშვილის ანუ განსაჯელის უფლებები და და რაღაც გამოგონდილი, რომელიც მოკლედ იმის გამო დღეს ძალით უნდა დავუყენოთ, ბრალდება კაც, რომელშიც ხალხიანი პატიმრობა შეიძლება დაემუქროს. 2 დღეში ამ ბრალს ვერ წარუდგენ ოქრუაშვილი, რომ ხანდაზმულობის ვადა გადის 15 წელი. ანუ დღეს თუ გაითხოვს, როგორც მოსამართლე მიმართა, ხო? იქნებ გაითხოვოთ უკან, რომ ვადაში მე არ გავეჭედო. არა ვერ გავითხოვთო პროკურატურა, რატომ? 2 დღეში იწურება 15 წლიანი ვადა და მე ვერავინ დედამიწის რუგზე ამ ბრალს ვერ წარუდგენს ოქრუაშვილს. მისთვის რა თქმა უნდა, მხოლოდ ამიტომ თუ არა კაცი პატიმრობაშია. ირაკლი ოქრუაშვილის ადვოკატი არ ვარ, მე ვიცავ ზურაბადეიშვილის ინტერესებს, მაგრამ ნებისმიერ პირს აქვს უფლება, კონდეს საკმარისი დრო და საშუალება თავისი სურვილით მოიწვიოს ადვოკატი, მასთან შეათანხმოს პოზიცია და ისე წარმოადგენოს თავისუფლებების სასამართლოში. ირაკლი ოქრუაშვილს ამის საშუალება როგორც აღმოჩნდა არ მიეცა. ირაკლი ოქრუაშვილს დაუნიშნეთ ადვოკატის სახელმწიფო ხარჯზე, გადავეცით საქმის მასალები, შესაბამისად ჩვენი ვალდებულება ჩვენ შესრულებული გვაქვს. ეხლა ველოდებით პროცესის დაწყებას და შესაბამისი შუამდგომლობის განხილვას. გავრცელდა ინფორმაცია, რომ თითქოს ამ საქმეზე სასამართლოს განხილვა ვერ გაგრძელდება, ეს არ არის სწორი, იმიტომ რომ აქ საუბარია მხოლოდ სისხლისამართლებრივი დევნის ხანდაზმულობაზე და არა საქმის განხილვის ხანდაზმულობაზე. ამ შემთხვევაში თუ ირაკლი ოქრუაშვილს 24 ნოემბრამდე ვერ წაუყენებდით ბრალს, ვერ წაუყენებდით ვერასოდეს. შესაბამისად დევნა დაწყებულია და სასამართლოს განხილვას ხელს არაფერი არ უშლის. ბრალი გავაცანით ჩვენ, ხელს მოაწეს თუ არ მოაწეს, ეს მისი უფლებაა. საზოგადოებრივი მოძრაობა ლელოს ლიდერმა მამუკა ხაზარაძემ გუნდის 12 ახალი წევრი გორში პოლიციის წინასწარი დაკავების იზოლატორთან წარადგინა. 12 ახალგაზრდას შორის არის გიორგი ბუნტურიც, რომელიც გიგა მაქარაშვილთან და ბექა ბასილაესთან ერთად 18 ნოემბრის აქციაზე დააკავეს და მოსამართლე ვალერიან ფილიშვილის გადაწყვეტილებით სასჯელს გორის წინასწარი დაკავების იზოლატორში იხდის. მჯავრდებულები დღეს ლელოს ერთ-ერთმა ლიდერმა კახა კოჟორიძე მოინახულა, რომელიც ამბობს, რომ გიორგი ბუნტურს ხელზე დაზიანებები აქვს, რომელიც მან დაკავების დროს მიიღო. კოჟორიძის თქმით, საპატიმროს დატოვების შემდეგ პროტესტის ნიშნად გიგა მაქარაშვილი გორიდან თბილისის საქალაქო სასამართლომდე ფეხით ჩავა. წარვადგენთ 12 ახალგაზრდა სხვა ქალაქიდან, საქართველოს სხვა ქალაქიდან და ვიქნებით ყველგან იქ, სადაც უსამართლოდ დაპატიმრებული ადამიანები და ახალგაზრდები იქნებიან. ეს ნიშნავს, რომ საქართველოს 21 საუკუნეში კიდევ ხელმძღვანელობს საბჭოთა კავშირის კანონებით და
იმის მაგივრად რომ ქვეყანა მიაროს წინ, მიგვათრევენ უკან საბჭოეთისკენ. აი ეს არის დღევანდელი ოცნების და მისი ხელმძღვანელის მენტალობა. რამაც ეს ქვეყანა მიიყვანა ჩიხში, შევედით დეპოში და ამ დეპოდან ჩვენ გამოვიყვანთ ჩვენ ქვეყანა. ლელოს წევრი გიორგი ბუნტური დაკავების დროს მას მიაყენეს ფიზიკური შეურაცხყოფა, აქვს დაზიანებები თავზე, ზურგზე და ფეხზე ეს დაზიანებები დაფიქსირებული არის საგარეჯოს იზოლატორის ექიმის მიერ. გიგა მაქარაშვილმა აღნიშნა, რომ როგორც გათავისუფლება გორიდან აპირებს თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართულებით ფეხით წავიდეს და ამ ფორმით გამოხატოს მისი პროტესტი შექმნის სისტემასთან დაკავშირებით რა პროტესტოს მოსამართლის გადაწყვეტილება, მოსამართლის, რომელმაც გადაწყვეტილება მიიღო აბსოლუტურად მტკიცებულებების არარსებობის პირობებში და შეასრულა პოლიტიკური დაკვეთა არ უღალატა მრუსიძე ჩინჩალაძის ტრადიციას. რაბედიელის ლარს დარგის ექსპერტები უახლოს მომავალში ეროვნული ვალუტის კიდევ უფრო გაუფასურებას პროგნოზირებენ. გადამცვლად ჯიხურებში ლარი უკვე 3-იან ნიშნულს უახლოვდება. ექსპერტების თქმით, ამ ფონზე მთავრობა ცდილობს შეცდომები ოპოზიციას და საპროტესტო აქციებს გადააბრალოს. მათივე განმარტებით, ხელისუფლების თავდასხმების კიდევ ერთი ადრესატი დიდი ხანია ეროვნული ბანკი და მისი ხელმძღვანელია. ანალიტიკოსები აცხადებენ, რომ კრიზისის მთავარი რეალური მიზეზი ხელისუფლების უმოქმედო და არასწორი ეკონომიკური პოლიტიკაა. რეგულაციები იყო ძალიან ნაჩქარევი და მას სჭირდებოდა უფრო მეტი გაწვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ჩადგა არათანაბარ მდგომარეობაში. ცხადია, ამან გამოიწვია ის, რომ ამ ყველაფერმა შეაფერხა ეკონომიკური ზრდა. კურსი ზედმეტად მიუშვით, მუდმივად კეთდებოდა განცხადებები, რომ ყველაფერი კონტროლს ექვემდებარებოდა და კურსი ინფლაციაზე გავლენას ვერ მოახდენდა, მაგრამ ფაქტია, რომ ინფლაციაზე გავლენა მოახდენდა. და მესამე, როცა ვლაპარაკობ ჩვენ გეგმაზე სამომავლო და ოპტიმისტურ პროგნოზებზე, ვიდრე ამ გეგმას რეალურად არ ვნახავთ, რომ მხოლოდ ზეპირი საუბრები, მხოლოდ ზეპირი დაპირებები და უწყებების მიმართ ერთმანეთზე გარკვეული საკითხების გადაბრალება მე მგონი არ არის სწორი. ის შეცდომები, რასაც უშვებს სამწუხაროდ ქართული ოცნების მთავრობა უარყოფითად დაისახება როგორც ქვეყნის ეკონომიკაზე, ასევე ლარის გაცვლით კურსზე უცხოურ ვალუტებთან. მოლოდინი გაუფასურების სამწუხაროდ არსებობს და ამ მოლოდინების მართვა არის მნიშვნელოვანი, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ამ ეტაპზე მთავრობა ცდილობს, რომ ხან საპროტესტო აქციებს გადააბრალოს ლარის გაუფასურება და ეკონომიკური პრობლემები. ახლა კი ახალი სამიზნე ყავთ, ეს არის ეროვნული ბანკის პრეზიდენტი. აქ არის შეცდომების კასკადი, როგორც ეროვნული ბანკის შეცდომები არის სახეზე, ასევე თავისთავად ცხადია მთავრობის და ფისკალური პოლიტიკის შეცდომებიც. ჯამში ეს კომპლექსია ორივე ერთად აღებული ქმნის იმას, რაც არის. პლუს ყველაფერს ერთად აღებული არის ის, რომ ფაქტობრივად უცხოური პირდაპირ ინვესტიციები მცირდება დიდი რაოდენობით. 200,000 ლარამდე სესხების აკრძალვა უცხოურ ვალუტაში თავის დროზე, ცხადია ეს ერთ-ერთი ფაქტორი არის იმისი, რომ ლარი გაუფასურდა. რატომ არის მნიშვნელოვანი ქვეყნის განვითარებისთვის პროპორციული არჩევნები? ამ მოდელის უპირატესობაზე მსჯელობდნენ დღეს სტრატეგია აღმაშენებლის შეხვედრაზე. ექსპერტები და ოპოზიცია ერთხმად თანხმდებიან, რომ პროპორციული სისტემა არის ერთადერთი საშუალება, რომ მმართველმა გუნდმა კიდევ ერთხელ არ მიიტაცოს ხელისუფლება. ოპოზიციის შეფასებით საპროტესტო აქციების საერთაშორისო ზეწოლა და ყველა სამართლებრივი ბერკეტი უნდა გამოიყენოს საზოგადოებამ, რომ ხელისუფლება აიძულოს 2020 წელს გადავიდეს პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. თუ ჩვენ გვინდა რომ ხელისუფლება ეკუთვნოდეს ხალხს, აუცილებელია პროპორციული საარჩევნო სისტემა. მეორე, თუ ჩვენ გვინდა რომ დავამარცხოთ სიღარიბე, გაჭირვება, უმუშევრობა, მაშინ სწორედ გვჭირდება პროპორციული საარჩევნო სისტემა. და მესამე, ერთადერთი ვისაც არ აწყობს პროპორციული საარჩევნო სისტემა, ეს არის ბიძინა ივანიშვილი. რატო? იმიტომ რომ იმის ნაცვლად რომ ხალხის პრობლემაზე იზრუნოს, მას უნდა ხელისუფლება ნებისმიერი მექანიზმით შეინარჩუნოს, რომ კიდევ უფრო გაღარიბდეს ხალხი, რომ მასზე დამოკიდებული იყოს ყველა და ჩამოყალიბდეს ავტორიტარად ქვეყანაში. აი ეს არის დასკვნა სტრატეგია აღმაშენებლის ფარგლებში. გვაჩნია მნიშვნელოვნად, რომ საზოგადოებას კიდევ ერთხელ და კიდევ ბევრჯერ ავუხსნათ თუ რა წაართვა ივანიშვილმა, რატომ მოატყუა ივანიშვილმა და რა სიკეთეების მოტანა შეუძლია ქვეყნისთვის სამართლიან სისტემას. სულ ყველაფერს თავი დავანებოთ, მანამდე სასამართლო არ იქნება სამართლიანი, სანამ სამართლიანად არჩეული პარლამენტი არ აირჩევს მას. ეს ერთმანეთს გადაედება ბუნებრივია, ამიტომ პარლამენტის არჩევა, რომელიც ხელისუფლების წყაროა ახალი კონსტიტუციის მიხედვით, არის უმნიშვნელოვანესი საფუძველი საზოგადოებაში სამართლიანობის განცდა. რესურსი არსებობს იმისა, რომ ჩვენ გავაგრძელოთ პროპორციული არჩევნების მოთხოვნა და მივიღოთ პროპორციული არჩევნები და მეორე
ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ მორალური უპირატესობა და იმ არჩევნების დღისთვის. ივანიშვილი ვადამდელს მოიფიქრებს, თუ ვადაში ჩატარდება, არჩევნების დღისთვის ხელისუფლება აქედან და იქამდე მივიდეს კიდევ უფრო დასუსტებული, ყველა სვალში გაკოტრებული, ყველა სვალში მატყუარა და პირობების შეუსრულებელ ხელისუფლებად წარმოჩენილი და ეს იქნება მისი მარცხი საბოლოოდ. შეცდომა თუ მიზანმიმართული ქმედება თბილისის საქალაქო სასამართლომ 18 ნოემბრის აქციაზე დაკავებულთა შესახებ განცხადებაში კონსტიტუციის ისეთი მუხლი მიუთითა, რომელიც ახალ რედაქციაში აღარ არსებობს. ამის შესახებ ინფორმაცია კონსტიტუციონალისტმა გიორგი მშვენიერაძემ გაასაჯაროვა, რომელიც დაკავებულების პროცესს აკვირდებოდა. არასამთავრობო ორგანიზაციის წევრის მიერ ამ ამბის გასაჯაროების შემდეგ სასამართლოს ადმინისტრაციამ საკუთარი განცხადება გაასწორა და მუხლი საერთოდ ამოიღო. სასამართლო საკუთარ არგუმენტებს აფუძნებს კონსტიტუციას, რომლის რედაქციას ერთი წელი აღარ მოქმედებს და ვერავინ აღმოჩნდა ისეთ სასამართლოში, რომელიც შენიშნავდა, რომ კონსტიტუციას ახალ რედაქციას 84 მუხლი საერთოდ აღარ გააჩნია. კიდევ უფრო კომიკური მასმერე გახდა სიტუაცია, რაც ეს ჩანაწერი თითქოს გაასწორეს მათი ჭკვით 84 მუხლი ამოიღეს, მაგრამ ტექსტი, რომელიც დატოვეს, სწორედ ისე ძველი კონსტიტუციის რედაქციიდან არის აღებული. სიმბოლური გამოხატულება იმ მდგომარეობის, რომელშიც სამწუხაროდ ჩვენი სასამართლო ხელისუფლება არის და რომელიც ნამდვილად გულდასაწყვეტია, როგორც რიგითი მოქალაქისთვის. საქართველოს ხელისუფლებისგან დასავლური ინტეგრაციის მიმართ ენთუზიაზმი განელებულია. ეს განცხადება გადამდგარ გენერალ-ლეიტენანტს ბენ ჰოჯეს ეკუთვნის. საქართველო უკვე უნდა იყოს ნატოს წევრი, მაგრამ სექტემბერში თბილისში ჩემი ბოლო ვიზიტის შემდეგ განვიცდი, რომ მთავრობისგან იგივე ენთუზიაზმი ვერ ვიგრძენი, როგორცაც მანამდე ვგრძნობდი. ჯარი ისეთივე პროფესიონალური და თავდადებულია, როგორც ყოველთვის, მაგრამ მართალი გითხრათ, მთავრობის წარმომადგენლებისაგან დასავლური ინტეგრაციის მიმართ ენთუზიაზმი განელებულია, აცხადებს ბენ ჰოჯესი მას მიაჩნია, რომ შავი ზღვის აღმოსავლეთ ფლანგის უსაფრთხოება და ანაკლის სპორტის პროექტის წარმატებით დასრულება ერთმანეთთან დაკავშირებული თემებია. მისივე თქმით, ანაკლის სპორტის აშენება საქართველოსთვის თამაშის წესებს გააუმჯობესებს. გენერალი ჰოჯესი აცხადებს, რომ საქართველოში ამერიკის სამხედრო წარმომადგენლობების გაზრდა ქვეყნის დაცვის ერთ-ერთი ყველაზე მყარი გარანტი იქნება. ლატვიელი აქტივისტების მხარდაჭერა ქართველ ექიმს სამოქალაქო საზოგადოების წევრები ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას ითხოვენ. თავისუფლება ვაჟა გაფრინდაშვილს ამ განცხადებით გაასაჯაროვეს ვიდეო და ითხოვენ საოკუპაციო ძალების მიერ გატაცებული ექიმი დაუყოვნებლივ იქნეს გათავისუფლებული. გავრცელებულ ვიდეოში ორგანიზაცია ბალტიკა შავი ზღვის ალიანსის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ექიმი საკუთარ მოვალეობას მისი ქვეყნის ტერიტორიაზე საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში ახორციელებდა. We request freedom for Dr. Vaja Gaprindashvili. Vaja Gaprindashvili. Viņš ir ārsts. Brīvība ārstam Važam Gaprindashvili. ახლა კი ვუბრუნდებით საკრებულოს, სადაც საკრებულოს ხტომათა დარბაზის შესასვლელს ბოქლომი მოხსნეს და განცხადება საკრებულოს თავმჯდომარე აკეთებს. შევეხო იმ ფაქტს, რისი მცდელობაც ჰქონდა ასევე ნაციონალურ მოძრაობას დღეს სულ რაღაც რამოდენიმე წუთის წინ პირდაპირ ეთელში ლევან ხაბეიშვილმა განაცხადა, რომ თითქოს და საკრებულოს შენობაში არ ეძლევა საშუალება შემოსვლის გარკვეულ ადამიანების ჯგუფს. მე მინდა გითხრათ, აქ ტელევიზიის წარმომადგენლებიც არიან, ჩვენ ნამდვილად მივიღეთ წერილი ლევან ხაბეიშვილის 25 ადამიანის, რომელზეც ის ითხოვდა, რომ მას ჰქონდა დღეს სამუშაო შეხვედრა დაგეგმილი და ვთხოვ აპარატს, რომ უზრუნველყო შეუფერხებლად მისი განხორციელება და არა საკრებულოს ხტომაზე დასწრების. თქვენ იცით, რომ 5 ადამიანზე მეტ, როცა ერთი საკრებულოს წევრი უშვებს საშვის დაშვებას, ავტომატურად საკრებულოს თავმჯდომარის ბრძანებით განსაზღვრულია, რომ უნდა გაკეთდეს სპეციალური სია დაცვასთან და იყოს ორგანიზებული მათი შემოსვლა. ჩვენ დაუყოვნებლივ უზრუნველყავით, რომ მიუხედავად იმისა, რომ არ იყო საათი მითითებული, გარკვეული დროის შემდგომ გამოვყავით სამუშაო ოთახი, რომ მათ ამგვარი შეხვედრისთვის ხელი არ შეშლოდათ. მაგრამ ჩვენ ვხედავთ იმას, რომ ასეთი ადამიანი ჩემი ინფორმაციით იმ სამუშაო ოთახში დღეს არ იმყოფება და ეს იყო კიდევ ერთხელ ცდელობა იმისა, რომ
გარკვეული შოუ სპექტაკლი დაედგათ ამ ადამიანებს და მეტი არაფერი. ის ადამიანი, რომელიც ითხოვდა შემოსვლას, იყო ამ 25 ადამიანის შორის. და აბსოლუტურად და გარკვეულება გავაკეთე. ვისი? როცა 25 ადამიანზე არის სახში გაშვებული, წერილი შესაბამისად, ეს უნდა იყოს შემოსვლა ორგანიზებულად. თქვენ ხედავთ, რომ ვითარება დაიძაბა თბილისის საკრებულოს სხდომაზე, სხდომათა დარბაზში ურთიერთბრალდებები ისმის. საკრებულოს თავმჯდომარემ შოუ უწოდა ლევან ხაბეიშვილის გაკეთებულ განცხადებებს და მის ქმედებას. ჩვენი ფრაქციის თავმჯდომარე არის დაჭერილი. ამ დროს სია გავაგზავნე მოქალაქეებთან შეხვედრისთვის. პირდაპირ ეთერში, ტელეპირველის პირდაპირ ეთერში ერთი მოქალაქე იყო, რომელიც იყო აი ამ სიაში და ადასტურებს, არ შემოუშვეს, არა, ადასტურებს არ შემოუშვეს, თურმე ორგანიზებულად უნდა შემოსულიყვნენ. რა სიგიჟია? პირდაპირ ეთერში იტყვებოდა საკრებულოს თავმჯდომარე, მათ შორის იმ წერიზე, რომელსაც თავად აჩვენებდა. მათო არ შემოვა. ახლა საპატრულო პოლიციის ოგმი შეავსებინა ლილემ, იმიტომ რომ არ უშვებდნენ ამ ერთ მოქალაქეს. ახლა ხო ხარ ჟურნალისტები აქ. როგორ ეშინიათ ამათ მოქალაქეების გამოგვყევით დადიანის ქუჩაზე. წამოდი და ნახეთ პოლიციის ოგმის. აი ასე უპასუხა ლევან ხაბეიშვილმა საკრებულოს თავმჯდომარეს. სხდომა, როგორც ხედავთ, დაიწყო. საკრებულოს დარბაზის შესასვლელი დღეს დაბოქლომებული იყო. ბოქლომი დღეს დილით ლევან ხაბეიშვილმა დაადო და სწორედ ამ ფაქტს გამოეხმაურა საკრებულოს თავმჯდომარის სხდომის დაწყების დასაწყისში. ამ წუთებში ისევ ხმაურია საკრებულოს სხდომათა დარბაზში, როგორც იცით, ოპოზიცია არ ესწრება დღევანდელ სხდომას ბოიკოტის ნიშნად, რადგან ნაციონალური მოძრაობის წევრის დაკავების შემდეგ მათ ბოიკოტი გამოუცხადეს საკრებულოს. ამ წუთებში კი განცხადებას გოკა გაბაშვილი კიდევ ერთი ოპოზიციონერი დეპუტატი აკეთებს. საარჩევნო წელი თქვენ ეს პროცესები ქუჩაში გამოიტყორწნეთ. აღმაშფოთებელია ბატონო გიორგი, როცა თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ ადამიანების პროტესტი არის ღიმილის მომგვრელი. არაფერი ღიმილის მომგვრელი იმაში არ არის,
რა კრიზისია თქვენ ქვეყანაში იყო. ადამიანების პროტესტი არ არის ღიმილის მოგვლელი. თქვენი გარკვეული ადამიანები, ნუ შეგხავთ ეს გარკვეული ადამიანები და იმ ადამიანების თქვენ ასე ვერ ჩაატარებთ არჩევნებს ერთი წლის თავზე. სრული ლეგიტიმური თქვენ ასე ვერ ჩაატარებთ არჩევნებს ერთი წლის თავზე. თუ გონიათ რომ საქართველოში 3700 უბანზე მიიყვან სპეცნაზ და ყველა ოპოზიციური პარტიის მემარჯვენეების, მემარცხენეების, ცენტრისტების თქვენ თუ გონიათ რომ ასეთი ძალადობით, მოტყუებით, ტყვილზე დაფუძნებით, აფერისტობით ჩაატარებთ არჩევნებს ძალიან ცდებით, ეს არის ღრმა პოლიტიკური კრიზისი, რომელშიაც თქვენი მყოფებით. მეორე ეს არის ნეობრივი კრიზისი, როცა თქვენი კოლეგა, რომელსაც ესალმებით, ხელს ართმევთ, სრულიად გაყალბებული და შეთითხნილი ბრალდებით არის დაჭერილი და ჩასმული 13 დღით. მოგეკითხათ მაინც, ერთი განცხადება მაინც გაგეკეთებინათ, მაგრამ თქვენ იცინით და დასცინით საქართველოში სამოქალაქო საზოგადოებას. არგი მართლა გიორგი პოლიტიკურ პარტიებს. და თქვენ იცინეთ, მაგრამ ამის კომფორტს არ შეგიქმნით, რომ ამ დარბაზში სიმბოლურად მაინც არ ნახოთ სიმბოლო ამ პროტესტისა. მადლობა. ეგინდოდა ეხა რაღაცა. რომელიც გაგასიათებს ყველას ამ ბარდაკზე და ამ პოლიტიკურ კრიზისზე რომელიც შეგვიძლია ეხლა გაგაზრდებული. დავითუნიანი ბექა. კიდევ ერთი ბოქლომი საკრებულოში ამჯერად ბოქლომი გოკა გაბაშულმა საკრებულოს ტრიბუნას დაადო. ასეთ იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 6-ზე დაბრუნდება. დროებით.